Global TV-ის ანტენების დაყადაღების პროცესი უკვე დასრულდა წყალდუბოს რაიონის სოფელ ქვიტირში. საწყობის ტერიტორია დატოვეს პოლიციის თანამშრომლებმა, ისინი დაახლოებით 18 საათზე შევიდნენ. Antenebi dave patimra dges politsiam kobuletam debare gasarto park tsitsinatelashits administratsiis shenobashi guris mtavari samartvelo shevida politsiis 50-amde tanamshomemla autoparakhis territoria spetsialuri lentit chemosazgvada satsqobi daluka tsitsinatelas territoriaze politsiam debare satsqobshi global tv-s advokati moguianebit cheushva tsitsinatelashi politselebi amdromde imqopebian antenebis aghtsaris protsesi jer kidev ar dasrulebula kidev erti pirdapiri chartva amjerat kobuletidan dges bolo akhalambebs natia roqva გვაწვის ნათია რატო გაიწელა პროცესი 5 საათი. ეზოში ვიმყოფებით. დაიწყოს. საღამომშედობის ანათია, სავარაუდოდ 5 საათის განმავლობაში დაყადაღების პროცედურა იმიტომ გაგრძელდა, რომ შენობის გარე პერიმეტრზე არის განლაგებული ანტენები. სწორედ ამიტომ სამართალდამცველებმა ეხა მძიმე ტექნიკა შემოიყვანეს ტერიტორიაზე. სწორედ ამ ტექნიკის საშუალებით ხდება ანტენების შენობის შიგნით შეტანა და სწორედ დაყადაღების პროცედურა ამ ანტენების შენობაში განთავსების შემდეგ დასრულდება. ჩვენ ქონდა შესაძლებლობა გავსაუბრებოდით Global TV-ს ადვოკატ რომელმაც განეცხადა, რომ დაყადაღების პროცედურა მიმდინარეობს თბილისის საქალაქო სასამართლოს განჩინებით. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ Global TV-ს ადვოკატს ბატონ ირაკლი შავაძეს, რომელიც საქალაქო სასამართლოს განჩინებაზე დეტალურ ინფორმაციას მოგვაწვდის. ბატონ ირაკლი, რის საფუძველზე მიმდინარეობს დაყადაღების პროცედურა? რაც შეეხება თბილისის საქალაქო სასამართლოს 2012 წლის 21 ივლისს მიღებული აქვს განჩინება და ეს ყველაფერი სამართლებრივ პროცედურებთან ძალზედ შორს არის და უფრო პოლიტიკური ელფერი დაკრავს, გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც მე ორდერით გამოვცხადდი და ვაჩვენე ადვოკატის მოწმობა, უამრავი სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლები იყვნენ თანამშრომლები, რომლებმაც ვერ მიიღეს გადაწყვეტილება და დამატოვებინეს შემოსაზღვრული ტერიტორია. მის შემდგომ გარკვეული დროის გასვლის შემდეგ დამთესნება, რომ მივსულიყავი. ეხლა როგორც აღმოჩნდა უკვე მაჩვენებელი ეს თბილისის საქალაქო სამართლოს განჩინება და ამ განჩინების უცნაურობა იმაში მდგომარეობს, რომ აბსოლუტურად ვერ პასუხობს სამართლიანი სასამართლოს სტანდარტებს, განჩინება არ არის დასაბუთებული და არის ესეთი უცნაურობა, რომ დღესვე არის შესული შუამდგომლობა თბილისის საქალაქო სასამართლოში. წარმოიდგინეთ, ეს შუამდგომლობა როცა შევიდა, უნდა შესულიყო კანცელარიის მეშვეობით სასამართლოს თავმჯდომარესთან. სასამართლოს თავმჯდომარეს ბუნებრივია ეს შუამდგომლობა განსახილველად უნდა დაეწერა კონკრეტული მოსამართლისათვის, კონკრეტულ მოსამართლეს უნდა შეესწავლა აღნიშნული სისხლის სამართლის საქმის მასალები და მიიღო გადაწყვეტილება. ეს ყველაფერი მოხდა იმდაგვარად, რომ 4 საათზე უკვე სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები რამდენადაც ცნობილი გახდა, უკვე აქ იყვნენ მოსულები. ანუ ამის ამ დროში გაკეთება შეუძლებელი იყო ელემენტარულად და შესაბამისად არც ის სასამართლო განჩინება არის დასაბუთებული. ჩვენ როცა გვაჩვენეს სასამართლო განჩინება, მას არასვია ბეჭედად თქვენს, რომ ელექტრონული ვერსია განმოგვიგზავნეს. სასამართლო განჩინებაში აღნიშნულია, რომ თბილისში მიმდინარეობს წინასწარი გამოძიება სისხლის სამართლის საქმეზე, მიმდინარეობს გამოძიება ქართული ოცნება დემოკრატიული მოძრაობის მიმართ ცალკეული ამომრჩევლების მოსყიდვის ფაქტთან დაკავშირებით. ეს უკავშირდება ანტენების დაარიგებას მოსახლეობაში და აქედან გამომდინარე სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება დაეყადაღებინა აღნიშნული ქონება. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სასამართლოს განჩინება არ არის დასაბუთებული და ვერც იქნებოდა დასაბუთებული, რამე თუ სასამართლოს დროც არ ქონდა გასმობოდა სისხლის სამართლის საქმის მასალებს და მიიღო გადაწყვეტილება. ეს რაც მთავარია, მოხდა როგორც ჩანს ეპირი მოსმენის გარეშე, არ იყო მიწვეული შპს-ს წარმომადგენელი, რომელიც დაიცავდა ა შანგოლობის განხილვის დროს შპს-ს ინტერესებს. აპირებს თუ არა ამ განჩინების გასაჩივრებას? მაგისთვის გვექნება ჩვენ დრო, რომ ვიფიქროთ, შესაძლოა გავასაჩიროთ კიდეს ეს განჩინება. დღეს ახლა ამ პროცედურებით ავართ დაკავებული და ჩვენი სურვილი არის, რომ მომხდარიყო დათვლა ცალობით ან რაღაცნაირად ამ ქონების, რაც არ ხდება და ბუნებრივია ღიაცის ქვეშ ამ აპარატურის გაჩერება შესაძლებელია, გამოიწვიოს დაზიანება ამ აპარატურის გაწმენდების ან რაღაც ამინდის შეცვლის შემთხვევაში და თუკი მიღებულია ეს გადაწყვეტილება და არ შეიცვლება, მაშინ ყადაღა ქონებაზე დარჩება სისხლის სამართლის საქმეზე საბოლაო გადაწყვეტილების მიღებამდე, რაც სავარაუდოდ შესაძლოა გაიწიმოს დროში ძალიან ხანგრძლივად, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ყველაფერი უკავშირდება ჩემის აზრით იმ მოახლოებულ არჩევნებს, რომელიც ოქტომბერში გველოდება და ეს არის გარკვეულწილად ხელის შეშლა აღნიშნულთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა Global TV-ს ადვოკატი, იურისტი ირაკლი შავაძე. ერთადერთი ადამიანი, რომელიც დაყადაღების პროცედურებს ესწრება, გახლავთ Global TV-ს სატყობის მენეჯერი ბექა ლომიძე. მასთან გასაუბრება ჩვენ შევძალით დაახლოებით 2 საათის წინ და ჩვენ შეგვიძლია ახლა მისი კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ.
Полиция Мдарека, Мауди Вартов, Шемата Базода, Даглокот, Матер Пьерц. Тара, засад обеда, Луку. Сари Глобал Тивис, Глобал Контакт Консалтинг, Сацкоби.